მორიდი 4 მხრივი საგანგებო შეხვედრა გორის რაიონის სოფელ ზარდიანდრაში. მთავარი განსახილველი საკითხი ისევე როგორც წინა შეხვედრაზე სოფელში ორიოდე ტვირის წინ გახსნილი ქართული პოლიციის საგუშაგო იყო. ოსური მხარე ისევ დაჟინებით მოითხოვს საგუშაგოს პირვანდელ ტერიტორიაზე დაბრუნებას. საქართველოს შიდანდან საქმეთა სამინისტრო კი აცხადებს, რომ ზარდიანდრარი საქართველოს კონტროლირებადი ტერიტორიაა და სოფელში დამატებითი საგუშაგოს ჩადრმა სახელმწიფოს სუვერენული უფლება. ამ საკითხს 26 ივლისის შეხვედრაზე კიდევ ერთხელ განიხილავენ. ეს საგუშაგო არის უსაფრთხოების გარანტია არა მარტო ეთნიკურად ქართული ოჯახებისთვის, არამედ ეთნიკურად ოსი ოჯახებისთვისაც. ნიშნულოვანი ასევე ის გარემოება, რომ ეს საგუშაგოს გადმოწევის საკითხი შეთანხმებული იყო ყველა მხარესთან აბსოლუტურად. ქართული მხარე ამბობს, რომ მზადა უსაფრთხოების გარანტია მისცეს მათ, ვინც პოსტის გადმოტანის შემდეგ სახლი დატოვა, მაგრამ დრომედის და ორი კვირის შემდეგ იგივე ხსნის. ამ მიმართულებით წესო არ არის და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქართული სახელმწიფოს გასაკვირი პრაქტიკის მოწმობა. ამ საკითხზე საგანგებო ხასიათის ხსოვნები ამით დასრულდა და გეგმიური შეხვედრის ფორმატში გადაინაცვლეს. ჩვენ ვითხოვთ პოსტი ძველ პოზიციაზე გადაიტანონ და უსაფრთხოების გარანტიებზე ამის შემდეგ ვიმუშაოთ. ხალხი შეშინებული აღარანაბოდეს შენთან. არავინ არ შინაური მოდის, არ შვილი მოდის, არ შვილიშვილი მოდის, რა ეგ არის? რა ხო აქედან დახმარება არ არის, იქიდან დახმარება არის. სასწავლებლად რავი, 4 წელი გადავარდი არ ვიცი.